Sozar Subarist Kmit Opili Helisuplebis Drosichis Administratia Egrets of the Bull, Makurebleb Tantanam Shomlobda, Am Mizezit Ksnis Sajolak Sulebis, that is a Bulebidan Hutitanam Shomeligaushus, Amishesak Man Journalist Eptan, Saministros Extuani Musha of Vishejamebis as Ganatskada, Subarma Agnishnarum Helisuplebis, Shetlon de Sakatolo, Patim Rebis, Siptulianobis Machoneblit, Soplioship, Irol at Gilzego, Tavat Patim Rebis Raudenobit Kimeore at Gilze, Subarma Agnishnarum Helisuplebis, Shetli Shemdek, Matira Denova, Atiatasam de Shemsida, Siptulianobis Machoneb. Ამასთან მინისტრმა ინფრასტრუქტურულ პრობლემებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ არასათანადო პირობების გამო რამდენიმე საპატიმროს დახურვა იგეგმება ბათუმისა და თბილისის მე-16 დაწესებულებებში კი სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. Შეგახსენებთ, დღეს მინისტრი ჟურნალისტებს შეხვდა საქართველოს მთავრობა ღია მართველობისთვის ფარგლებში გაიმართა და 2 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. Დამოუკიდებელი კომისია, რომელშიც შედიან როგორც ჩვენი სამინისტროს წარმომადგენლების შეზღუდვის დაწესებულება, სიკვდილობა იყო საქართველოში დაახლოებით 65-70 კაცი ყოველწლიურად, ყოველ 10,000 პატიმარზე, მაშინ როცა საშუალო ევროპული და ამერიკული მაჩვენებელი ეს არის დაახლოებით 26-დან 26 ადამიანამდე. Ეს იყო კარგად შეხმატებული ტანდემი მაყურებლებისა და ადმინისტრაციის, რომლებიც ერთად მართავდნენ პრაქტიკულად ციხეებს. სამინისტროს მისია არის სასჯელის ისე ასრულება, რომ ის ბრალდებულებსა და მსჯავრდებულებზე ზრუნვას ეფუძნებოდეს და მათ საზოგადოებაში ინტეგრაციას უწყობდეს ხელს.